ჩვენს პირველ სტუმარს, საბურთალოს მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარ დეკანოზი კახაბერ გოგოტიშვილი. დილამშვიდობის მამა კახაბერ, დაგვლოცეთ. დილამშვიდობის. დიდი მადლობა მობრძანებისათვის. დღეს გვინდა თქვენი დახმარებით ვისაუბროთ მოძვრისა და მრევლის ჯანსაღ სწორ ურთიერთობაზე. თავდაპირველად, ვინაიდან მოძღვარი ბრძანდებით და საუბარს ვიწყებთ, მინდა შემდეგ კითხვით მოგვართოთ, ანუ მოძვრის როლი და ფუნქცია ჯერ ჩამოვაყალიბოთ, რა არის მოძვრის ფუნქცია მრევლთან ურთიერთობაში და სწორი ურთიერთობა, როგორ უნდა წარმართოს მოძღვარმა ურთიერთობა მრევლთან. დიახ, შევეცდები. პირველ რიგში გეტყვით, რომ რადგანაც ეს საკითხი დადგა და თქვენს ტელევიზიაში უნდა გაჟღერდეს ეს თემა, ნამდვილად აქტუალურია და იმიტომ რაღაც ხშირად ადამიანებს ეშლებათ, ერევათ რაღაცა ეს ურთიერთობები და იმიტომ ერევათ და აერევათ ხოლმე რაღაც ერთ ვერ დაალაგებენ მოძღვართან ურთიერთობას, რომ თავიდანვე არასწორი აქვთ მიდგომა. და ძალიან საჭიროა ამისი ცოდნა, რა ურთიერთობა უნდა ქონდეს მოძღვართან და რაზე უნდა ისაუბრო მასთან. აი ესე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი გახლავთ. ნუ პირველ რიგში ისევ მოძღვრის ფუნქციით დავიწყებთ, როგორც თქვენ დასვით ეს საკითხი და აუცილებლად გეტყვით, რომ მოძღვარი არის ესე იგი ადამიანი, რომელიც არის ესე სულიერად წარმოიდგინოთ შეიძლება როგორც ხიდი ერთი სანაპიროდან მეორე სანაპიროს რომ აკავშირებს. აი ამ ხიდის ფუნქციას ასრულებს მოძღვარი. ანუ ეს ხიდი არის დამაკავშირებელი, ერთი ნაპირი არის ცათა სასუფეველი და მეორე ნაპირი არის ეს სამყარო. ანუ ჩათვალეთ, რომ ამ ხიდზე უნდა გაიაროს ადამიანმა იმისთვის, რომ ცათა სასუფეველს დაუკავშირდეს. და აი ესეთი მიდგომა უნდა ქონდეს აუცილებლად, ესე იგი ადამიანს, მომსვლელ ადამიანს, ეკლესიაში მომსვლელ ადამიანს მოძღვართან მიმართებაში აი კი არ უნდა აირჩიოს ის რაღაცა გარეგნული ნიშნით და რაღაცა ვთქვათ იმისი წარმატებებით ან თანამდებობით ან გვარიშვილობით. ეს არის რომ რაღაცნაირად უნდა ხვდებოდეს იმას, რომ ეს არის ის პიროვნება, რომლის შედეგადაც მას შეუძლია, რომელთან ურთიერთობაშიც მას შეუძლია, რომ ესე იგი ღმერთთან იურთიერთობოს. ანუ აი ამ ხიდის ფუნქცია იკისროს მოძღვარმა, როგორც დამაკავშირებელი, ესე იგი ერთი სამყაროსი მეორე სამყაროსთან და როგორც ესე იგი მტვირთველი პირადად აი ამ ადამიანისა, როგორც ვთქვათ, ესე იგი ხიდი ტვირთულობს ადამიანს, რომელიც გადაივლის მასზე. აი ესეთი ფუნქცია აქვს მოძღვარს თვითონ და რაც შეეხება ადამიანს, რომელიც მოდის, აი მე მესმის, რომ შეიძლება თავიდანვე ყველაფერი არ იცოდეს, მაგრამ რაღაც გარკვეულწილად უნდა ჩამოუყალიბდეს ცოდნა იმის შესახებ, რომ არ შეიძლება მოძღვართან რაღაცა ესეთი ერთჯერადი ურთიერთობა იქონიოს ადამიანმა რაღაცნაირად ესე მოუნდეს, რომ მოდი ეხლა მე ერთ მარხვას შევინახავ, მოდი მერე აღსარებას ვიტყვი ვეზიარები და მერე შეიძლება წელიწადის განმავლობაში ერთხელ მოვინახულო მოძღვარი ან საერთოდ მერე შეიძლება სხვასთან მივიდი ან სხვასთან რომ მიხვიდე განა ეს არის პრობლემა. უბრალოდ თვითონ ღმერთთან დამოკიდებულება არ შეიძლება იყოს ესეთი რაღაცა ერთჯერადი და შენი სურვილი რაღაცა ესე უცბად წამომენთოს ადამიანი, მერე მინელდეს. მთელი ეს ცხოვრება ბრძოლაა, ბრძოლა სიკეთესა და ბოროტებას შორის და აი ეს ბრძოლის ველი არის ადამიანის გული, წმინდა მამები ესე გვასწავლიან. და შენ რომელსაც გაამარჯვებინებ, რომლის მხარეზე დადგები, სიკეთის მხარეს თუ ბოროტების მხარეს, აი ეს არის ადამიანის მთელი, ესე იგი, სათნოება და მთელი, ესე იგი, მონაპოვარი თუ ის სიკეთის მხარეს დადგება და გაამარჯვებინებს სიკეთეს თავის, ესე იგი, გულში. და ამ შემთხვევაში ეს ბრძოლა ადვილი კი არ არის. ის რომ ვთქვათ მოძღვართან ურთიერთობაა საჭირო, შეიძლება ყველამ იცოდეს, მაგრამ ვიღაცა ვერ ძლევდეს ამ ბრძოლას, რომელიც მის გულში იმართება, რომ ეხლა მოძღვართან რომ მიხვალ იქ, აღსარება ძნელია, იქ რაღაცა რეჟიმში უნდა იყო, რაღაცაზე უნდა იშრომო, იმიტომ რომ ცოდვა უფრო ადვილია და ტკბილია და სიკეთის კეთება ყოველთვის ძნელია. და შედეგიც ნახეთ როგორი აქვს, ცოდვით რომ ვინც ტკბება, ეს ტკბება გაუვლის და მერე აუცილებლად რაღაცა სიმშვიდეს კარგავს, რაღაცა სინანულის გრძნობა აქვს, სინდისის ქენჯნა აქვს და პირიქითა, როდესაც ადამიანი სიკეთის ქმნას აპირებს, ძნელ საქმეს, დიდ შრომას იწყებს. და აი ამ შრომის, ესე იგი, დროს ადამიანი შეიძლება ითქვას, რომ იტანჯება კიდეც რაღაცა ფიზიკურად, მაგრამ როგორც კი აღასრულებს ამ საქმეს, ძალიან დიდ სიმშვიდეს პოვებს. სინდისის ქენჯნა კი არა, პირიქით სიხარული ეუფლება მის სულს, რადგანაც სიკეთე გააკეთა. ასე რომ მოძღვართან ურთიერთობაში უნდა ვიყოთ ჩვენ ყოველთვის ესეთი რაღაცა გაფაციცებულები, რომ რაღაცნაირად ყოველთვის გავამარჯვებინოთ ჩვენს გულში სიკეთეს ბოროტებაზე, რომ მოძღვართან ურთიერთობა არ გავწყვიტოთ, რომ არანაირმა რაღაცა ხმამ, რომელიც გეტყვის, რომ ეხლა დღეს ნუ ღარ მიხვალ, არაა საჭირო და რაღაც ან ამ მარხვაში ეხლა რაღაცა სათანადოდ ვერ მოემზადე და მოდი შემდეგისთვის მოემზადები. იცოდეთ, რომ ეს ხმა არ არის კეთილი ხმა. ეს არის ხმა, რომელიც გაშორებს მოძღვარს. ეს არის ხმა, რომელიც გაშორებს, ესე იგი, იმ ადამიანს, რომელიც ღმერთთან გაკავშირებს. ამიტომ აუცილებლად საკუთარ თავს ნუ გამოუტანს ადამიანი რაღაცა განაჩენს და ნუ იტყვის, რომ მე არ ამის ღირსი ვარ. ჩვენ არ ვიცით მი რისი ღირსი ვართ, ღმერთმა ეს უკეთესად იცის, ამიტომ მოძღვართან უნდა მივიდეს ყოველთვის ადამიანი და მოძღვრის გადაწყვეტილებით უნდა იყოს, ვთქვათ, მერე. დიახ, თუმცა მამაო, ალბათ ამ მიუხედავად ამ აუცილებელი ხშირი ურთიერთობისა, რაც თქვენ ბრძანებდით, ხო, და კავშირის მოძღვარს და მრევლს შორის, მაინც მრევლის მხრიდან ალბათ გარკვეული მოწიწება, გარკვეული ზღვარი უნდა არსებობდეს. სულ არ ნიშნავს ალბათ იმას, რომ დაუშვათ შეიძლება ხშირად გაისაუბრო მოძღვარს პრობლემაზე, ან უბრალოდ მოიკითხო, ეს არ ნიშნავს იმას, რომ აი გაშინაურდე როგორ დაუშვათ შენს მეგობართან, შენს თანაკლასელთან, ხო? მიუხედავად ძალიან ახლო ურთიერთობისას, იმიტომ რომ სასულიერო პირია, მაინც მოძღვარია და იგივე როგორ ბრძანეთ, ეს არის დამაკავშირებელი ადამიანის უფალთან, ხო, გარკვეული ხიდი და აი ამაზეც რო გამომხილოთ ყურადღება. ვიცით როგორ არის, რომ გაშინაურება და რაღაც ესე ურთიერთობაში ესე გათქვეფა არა მარტო მოძღვართან. ზოგადად ადამიანები ერთმანეთთანაც უნდა ერიდებოდნენ, რაღაცა გარკვეული საზღვარი უნდა არსებობდეს, რომ იმის იქეთ გადასვლა არ შეიძლება, იმიტომ რომ საცდური არის ძალიან დიდი. ამიტომ მეგობრებთან ურთიერთობაშიც კი ადამიანი რაღაცნაირად უნდა იყოს, რაღაც გარკვეული დისტანცია უნდა ეჭიროს. მე იმას არ ვამბობ, რომ ცივი უნდა იყოს და ეხლა რაღაცა ვთქვათ, სითბო არ უნდა გამოხატოს მათ მიმართ, მაგრამ რაღაცა გარკვეული დისტანცია აუცილებელია. იმიტომ რომ აი ბოროტი სარგებლობს, აი როდესაც ხედავს, რომ ურთიერთობა კეთილია, სიყვარულით არის სავსე, ცდილობს, რომ ეს ურთიერთობა დაანგრიოს. ამიტომ ძალიან საშიშია ეს ურთიერთობები და არა მარტო მოძღვართან, როგორც მოგახსენეთ, ნებისმიერ ადამიანთან, მაგრამ განსაკუთრებული ურთიერთობაა ეს მოძღვრისა და სულიერი შვილის ურთიერთობა. ეს გახლავთ ძალიან სათუთი თემა და იმდენად, ესე იგი, მოსაფრთხილებელი, რომ წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელიც შეიძლება საკუთარ თავსაც კი რაღაცას ვერ უმხელს, აი ამას მოძღვარს ეუბნება. თავის პრობლემას, შინაგან განცდას, ფიქრს, ანუ რაღაცნაირად სულიერად ეს ადამიანი იცლება თავის მოძღვართან და ეს მოძღვარი როგორც სულიერი მამა, აი ამ მის, ესე იგი, მის სისუსტეს ყოველივეს ტვირთულობს, ისმენს თუნდაც, შეიძლება ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ მოძღვარი არ იყოს გამოცდილი, ვთქვათ, ახლად ნაკურთხი იყოს, ჯერ არ იყოს, ვთქვათ, რაღაც დიდი სულიერი გამოცდილების მქონე და არ შეეძლოს სულიერი რჩევის მიცემა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია მოსმენა. და თქვენ არ იცით ეს როგორი შრომაა მოძღვრისათვის, იმიტომ რომ ეს ხო არ არის, რომ ერთი ადამიანი ყავს და ვთქვათ, მოვიდა, მოგდა, მერე ვთქვათ, მთელი თვე ისვენებდი. ეს არის, რომ ყოველდღიურად აი ამ ურთიერთობაში ვიღაცა მოდის და ვთქვათ, რაღაცას თავისი სულიერ განცდის შესახებ გიყვებათ და მხოლოდ ამისი მოსმენა, არანაირი რჩევაც რომ არ მისცეთ, ძალიან რთული არის დასატევნელად. ამას ჩვეულებრივი ადამიანი ვერ გაუძლებს. რატომ არის, რომ ვთქვათ, ფსიქოლოგებსაც აქვთ მსგავსი კურსი, რომ მოდიან მათთან ადამიანები და ისმენენ, მაგრამ რაღაცა გარკვეული შეზღუდვა აქვთ, რომ ამის იქეთ ვეღარ იტევენ. მოძღვარს რომ არ იცავდეს საღვთო მადლი, ანუ რომ ის ხელდასხმულია უფლისაგან თავისი მღვდელმთავრის მიერ, აი ეს მადლი რომ არ მფარველობდეს მას, ვერც ერთი მოძღვარი ამას ვერ დაიტევდა. მე ცოტა გადავუხვიე თემას, მაგრამ ისევ დავუბრუნდები, რომ ესე იგი, აი სულიერი შვილის და მოძღვრის ურთიერთობა რატომ არის განსაკუთრებულად ფაქიზი, რომ აი ამ ურთიერთობაში ძალიან ხშირად კი არა და გამუდმებით ცდილობს ბოროტი, რომ რაღაცა დაარღვიოს, რაღაცა ცუდად დაანახოს, ან სულიერ შვილს თვითონ, ან მოძღვარს. განსაკუთრებული ლოცვაა საჭირო. რატომ არის, რომ ჩვენ ლოცულობთ ყოველი აღსარების თქმის წინ, იმის გარდა რომ ვთქვათ, სინანული გვჭირდება და რეალურად აღსარებაზე ისე ხო არ მივდივართ რაღაცა, ხო ლექსი გვაქვს მოსაყოლი. სინანულით მიდის ადამიანი რაღაცას რომ აღიარებს, ამას ნანობს. ეს ერთია, რომ ლოცვის ვევედრებით, რომ ეს სინანული მოგვმადლოს უფალმა, მაგრამ მეორეა კიდევ აი ამ ლოცვაში აუცილებელად უნდა ითქვას და თავის გულში გრძნობდეს ადამიანი, რომ აი ამ აღსარების შედეგად რაღაცა ბოროტმა არ ისარგებლოს და ვთქვათ, ან არ გაანელოს მასში ეს მონდომება მოძღვართან ურთიერთობაში, ან რაღაც მოძღვარს არ გაუჩნდეს ბრძოლა რაღაცა, აი უნდა ევედრებოდეს მოძღვრისთვის ყოველთვის უნდა ლოცულობდეს ადამიანი და სიყვარული რა თქმა უნდა იყოს, ეს არის მამაშვილობა, იმიტომ რომ ეს არის წარმოიდგინეთ ერთი ოჯახი, ეკლესია ხომ რაღაც ერთი ოჯახივით არის მოძღვარი, რომელიც დადგენილია ამა თუ იმ ეკლესიაში, ის თავის მრევლს ხომ ყველას ცნობს. აი მე მოძღვარი გახლავართ, რომ გამოვდივარ კვირის წირვაზე, ვინ აკლია წირვას შეიძლება ისეც კი ვთქვა, იმიტომ რომ სახეები ყველას რაღაცა ერთი ადგილის არჩევა უყვარს და იქ დგებიან ხოლმე და გამოხედვაც არ მჭირდება, ვიცი ხოლმე ვინ სად დგას. ნუ ეს ეხება იმ ადამიანებს, ვინც რა თქმა უნდა რეგულარულად დადიან ტაძარში და ვისაც მართლაც სურვილი აქვს, რომ რაღაცა მოძღვარი ყავდეს და გამუდმებული ურთიერთობა ქონდეს მასთან და. რომ ვერ ხედავ ვიღაცას, აი აბსოლუტურად ესეთი განცდა გაქვს ეხლა, რომ ოჯახში რომ ვიღაცა სადილად არ ზის, სად არისო რომ ეკითხავ და ვთქვათ შვილია შენი და არ იცი რატომ აცდენს სადილს, აი ესეთივე განცდა არის აბსოლუტურად, რომ აი ლიტურგია სრულდება, მოძღვარი გამოვიდა, გადახედა თავის მრევლს და შეიძლება ვიღაცაზე თქვას, რომ აი ეს რატომ არ არის და აი ამ ურთიერთობას ძალიან დიდი მოფრთხილება სჭირდება. ძალიან სათუთია ეს ურთიერთობა და უნდა ცდილობდეს მოძღვარიც თავისი შრომით, თავისი ყურადღებით, რომ ნამდვილი მამობა გაუწიოს თავის მრევლს. ეს არ არის რაღაცა ზერელე დამოკიდებულება, რომ მოვიდა, გითხრა და მოისმინე და წავიდა, არა. ეს არის მზრუნველობა, შეიძლება ვერანაირი პასუხი ვერ გაეცი, შეიძლება დარიგება ვერ მიეცი, მაგრამ შენს გულში განცდა გაქვს იმისა, რომ ძალიან გინდა დაეხმარო ადამიანს და ღმერთი ხედავს აი ამ შენს განცდას. თანაგამცდელობა ეს არის, რა თქმა უნდა. აი აბსოლუტურად თანაზიარი ხდები იმისა, რომ რაღაცა უჭირს ადამიანს, რაღაცას გიყვება. შეიძლება ვერ გამოხატავდე ამას გარეგნულად, არაფერი ან უგეშო, მხოლოდ თავზე ხელი გადაუსვა, მაგრამ შინაგანი განცდა ღმერთი ხედავს ამას და ჩათვალეთ, რომ აი მისთვის აღასრულე დიდი საქმე, რომ ლოცულობ მისთვის, რომ გვერდში უდგახარ, აი ამ განცდას თვითონაც გრძნობს ადამიანი. არ არსებობს, რომ რაღაცნაირად ეს დიდი ნუგეშია მისთვის, რომ ხედავს, რომ ვიღაცა ისევე განიცდის მის ტკივილს, როგორც თვითონ. აი, როგორც საკუთარ თავში აქვს ეს გამცდელობა და ამიტომ ეს ძალიან დიდი ნუგეშია მათთვის. ამიტომაც არის ეს ურთიერთობა ესეთი სათუთი და მოსაფრთხილებელი, დიახ. მამა, ზოგიერთ ადამიანს ემართება, ასე ვთქვათ, მიჯაჭვულობა მოძღვრის მიმართ და თუ ვთქვათ, ეს მოძღვარი ან გადავიდა სხვა ქალაქში, ან შეიძლება გარდაიცვალა კიდეც ჯვარი წერია ყველას, აი უჭირს სხვასთან მისვლა და აღსარების თქმა. და არის ასევე მეორე უკიდურესობაც, ვთქვათ, ადამიანმა ერთხელ გაიარა ტაძარში, ერთხელ ჩააბარა აღსარება და მოძღვარს ეძახის ამ ადამიანს უკვე. აი ამის შესახებ რას გვეტყვით? გეტყვით აუცილებლობად ეს უკიდურესობები არსებობს, იმიტომ რომ ყველა ადამიანს მოგეხსენებათ სხვადასხვანაირი ფსიქიკა აქვს, ზოგს უფრო ნაზი, სუსტი, ზოგი უფრო მყარია. და ამის მიხედვით არის ეს ყოველივე, იმიტომ რომ რაღაც ეს მიჯაჭვულობა რომ დაემართა საიდან რომ ძალიან შეუყვარდა ეს თავისი მოძღვარი, როგორც სულიერი მამა, როგორც რაღაცა ესე მინდობილი ამაზე სრულიად და იმის იქეთ ვერაფერს ვერ ხედავს. და ეს არ არის სწორი დამოკიდებულება და რატომ გეტყვით? იმიტომ რომ ჩვენ მოძღვრები უფლის ჯარისკაცები ვართ, შეიძლება ესე ითქვას, ცოტა უხეშად გამოვთქვათ და დღეს აქა ვარ, შეიძლება ხვალ ეკლესიას დასჭირდეს ჩემი სხვაგან ყოფნა და სხვაგან წავიდე, ამიტომ ეს ადამიანი რომელიც შეიძლება ვთქვათ ასაკში იყოს და ვერ გამომყვეს იმ შორ გზაზე მე სადაც ეკლესია მომიხმობს. ამიტომ ეს ადამიანი აღსარებისა და მოძღვრის გარეშე არ უნდა დარჩეს არავითარ შემთხვევაში. მეც გამიგია ესეთი შემთხვევა, რომ სამწუხაროდ გარდაიცვალა მოძღვარი და გავიდა ერთი წელი და მრევლმა აღსარება ვერ თქვა. ეს ხომ, ესე იგი საკუთარ თავს მოაკლეს მათ ეს ბედნიერება აღსარებისა და ზიარებისა და დიახ მოწყდა ეკლესიას და მერე წარმოიდგინეთ როგორი ტვირთი დაადეს იმ გარდაცვლილ მოძღვარს. თუ ის ადამიანი გიყვარდა და მისი პატივისცემა გქონდა, რომელიც გარდაიცვალა, ვთქვათ, ან ჯვარი ეწეროს, ან სხვაგან გადაიყვანეს, სხვა ქალაქშია და ვეღარ ნახულობ. თუ მისი პატივისცემა და სიყვარული გაგაჩნია, საქმით უნდა გამოხატო ეს და ეს არ არის რომ სახლში დაჯდები და ტირილს და ვაივიშს დაიწყებ რომ რამე შველება, ეს არ არის გამოხატულება. გამოხატულება არის ის, რომ რაც მას გაუხარდებოდა. დიახ. ისე მოიქცე და რა გაუხარდებოდა მას, როდესაც მასთან დადიოდი და ხედავდა ტაძარში მდგომარეს მლოცველს, აღმსარებელს, მარხველს, აი ეს ხომ უხაროდა, აი ესევე უნდა გააგრძელო ცხოვრება. ესე უნდა იფიქროს, მესმის ძნელია. ადვილი არ არის, მაგრამ როგორც თავში მოგახსენეთ დასაწყისში საუბრისა, ყველა სიკეთე ძალიან ძნელი გასაკეთებელია. ეს არ არის ადვილი. არც ის არის ალბათ სწორი, აი სხვადასხვა მოძღვარს აბარებენ კიდევ აღსარებას ეს აი მაგაზეც რომ მოძღვარი ერთი უნდა იყოს. მაგაზე მინდა ბარემ იგივე კითხვასთან არის კავშირში და მაგაზეც გეტყვით, რომ რა თქმა უნდა მოძღვარი ერთი უნდა იყოს და როცა გყავს მოძღვარი უნდა მიხვიდე ჩააბარო, მაგრამ აი იმ შემთხვევაში ეს ხდება ხოლმე, რომ დავიშვათ მოგიდე სხვა ქალაქში ხარ, ან შენი მოძღვარი უძლურია, ან წასულია და აბა დავიშვათ შობა აღდგომაა და სხვაგან ხარ. და შეიძლება გინდოს ზიარება. ამ შემთხვევაში თუ შეიძლება რომ სხვას ჩააბაროს აღსარება. არა ისე რომ როცა მინდა დღეს ამ ტაძარში მივალ, ხვალ ამ ტაძარში მივალ და საერთოდ არ ვეტყვი ჩემ მოძღვარს, მაგრამ ეს დამოკიდებულებაც გამიგე რომ არა მარტო ჩემ მოძღვარს. ამ შემთხვევაშიც რო ჩამოვაყალიბოთ როგორ არის? კი, გეტყვით როგორ არის მართებული, იმიტომ რომ ესე იგი მოძღვრებიც ადამიანები ვარ და ხშირად შეიძლება რაღაც ეს ადამიანური სისუსტით ან ავად გახდეს კაცი, ან როგორც ვთქვით, სხვა ქალაქშია აღმოჩნდეს ადამიანი, რომ რაღაცნაირად აი იმარხულა მთელი მარხვა და. აღსარების თქმას რომ აპირებთ, არ არის მისი მოძღვარი წესობრივად, როგორ უნდა მოიქცეს ამ შემთხვევაში? აუცილებლად უნდა სხვა მოძღვარს ჩააბაროს აღსარება. იმიტომ რომ ყველა მოძღვარი ქრისტეს დადგენილია და ეგ რა თქმა უნდა, მაგრამ ერთი რამ უნდა ვიცოდეთ, რომ მოძღვარი არის ერთი. თავისთავად. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ვისაც აღსარებას ჩააბარებ, ყველა მოძღვარია შენი. არაფერი, ის მან საიდუმლო აღასრულა, ცოდვათა შენდობა მოგვცა, მაგრამ მოძღვარს ამის გარდა სხვა ფუნქცია აქვს, ცოდვათა მიტევების გარდა. ის შენი სულიერი მამაა. დიახ. და სულიერი მამობა სწორედ იმას ნიშნავს, რომ ის შენ რჩევას გაძლევს, დარიგებას გაძლევს. არსებობს რაღაცა მოკლე აღსარებას ეძახით ხოლმე ჩვენ ამას, რომელსაც ნებისმიერ მოძღვარს ჩააბარებ და ეტყვი, რომ რაღაც აი ამ ყოველდღიურ შეცოდებებს ჩამოუთვლი, რაც გაწუხებს, რასაც ვერ მოერიე, ადამიანური სისუსტე გამოიჩინე და ის ცოდვათა შენდობას მოგცემს იმისთვის, რომ ზიარებაზე განწმენდილი მიხვიდე. თუ ვერ ნახე შენი მოძღვარი და მოძღვართან სხვა ურთიერთობა გვაქვს, მან შენი მთელი ცხოვრება იცის. მან შენი ის ყოველდღიური ამბებიც იცის და უფრო მეტიც იცის, ვიდრე ვთქვათ ჩვეულებრივ იმ მოკლე აღსარების, ვისაც ამბობ იმ მოძღვარმა. ასე რომ მოძღვარი უნდა იყოს ერთი აუცილებლად. სხვა არის და დავუშვათ აღსარების და შენდობის აი მოძღვარი უნდა იყოს ერთი აუცილებლად, აი ყოველ მიზეზ გარეშე ესე ხდება, რომ ერთია და მასთან გაქვს ურთიერთობა, იმიტომ რომ მან ყველაფერი იცის შენ შესახებ, ვთქვათ იქ კანონს რას ასრულებ და ლოცვას როგორ კითხო, ესეც კი იცის. და მისი ლოცვა კურთხევით ხდება ის, რომ შენ უფლება გაქვს სხვასაც უთხრა ესეთი მოკლე აღსარება, ანუ ეგრეთ წოდებული მოკლე აღსარება და ეზიარო. გაქვს ეს ლოცვა კურთხევა და ესეც მოძღვრის ესე იგი ნებართვით ხდება და არა ისე რომ თვითნებურად იჩენ ამას, რომ დღეს ამას ვეტყვი, ხვალ ამას ნახევარს მოუყვები და იმას ნახევარს, ესე არ ხდება. მოძღვართან გაქვს ყველაფერი, აი ჩათვალეთ რომ სული გაქვთ მინდობილი მასზე და აი ამ მოძღვრის ლოცვა კურთხევით შეიძლება აღასრულებდეს. ძალიან მარტივად შეიძლება, ახლა ჯამში უფოლს ვაბარებთ აღსარებას და უფოლს ვერ მოატყუებთ ახლა შენ ადამიანი თუ ცდილობს რომ ახლა ჩემ მოძღვარს არ ვეტყვი, რომ არ შემინდობს და ამას და მოიტყუები, ეს ამას უფოლს ვერ მოატყუებ და ეს არასწორი დამოკიდებულება გახლავთ ეს, რა თქმა უნდა ეს. მამაო, ასევე არ შემიძლია არ შევეხოთ ამ ფაქტზე. მადლობა ღმერთს, რომ დღეს საქართველოში ქრისტიანობა მძლავრობს და ძალიან ბევრი ადამიანი ქრისტიანი, მათ შორის მაზიარებელი, აღსარებელი, თუმცა ასევე ხდება ეს რომ მოძღვართან ურთიერთობაში თავისთავად ის ფაქტი, რომ უყვართ თავის მოძღვარი და ძალიან ემაყებათ თავის მოძღვარი, ძალიან კარგია და ამას რა ჯობია, მაგრამ რაღაც აი გაფანატებამდე როცა მიდიან ხოლმე ადამიანი, იგივე ხშირად მე ყოფილვარ შემსწრე და თქვენ მით უმეტეს ახლობთ გეცოდინებათ ეს ფაქტი, რომ აი ერთი ცხება ან ზიარება, რამდენიმე ბარძიმია გამობრძანებული და არა მე ჩემმა მოძღვარმა უნდა მაზიაროს, არა ჩემმა მოძღვარმა უნდა ზეთი და შეიძლება იქ დგას გაუთავებელი რიგი და აქ მოძღვარი დგას ბარძიმი და არ მოდის და მე უნდა მაზიაროს ჩემმა მოძღვარმა. აი ამ დამოკიდებულებაზეც რო ვისაუბროთ. დიახ, აი მე მოგახსენეთ წეღანაც, რომ რაღაცა ჯანსაღი უნდა იყოს ეს ურთიერთობა, არ შეიძლება რაღაცა ესე ადამიანმა კერპად არ უნდა აქციოს არაფერი. ესე იგი, ქრისტიანობაც კი შეიძლება ადამიანს კერპად ექცეს. იცით, ეს ძალიან დიდი საშიშროებაა. ჩვენ კერპთა ყვანისმცემლობა წარმოგვიდგენია ესეთი რამ, რომ აუცილებლად ქანდაკება უნდა იდგას რაღაცა და მიდიოდეს ადამიანებს მსხვერპლწირავდეს. არსებობს შინაგანი კერპთა ყვანისმცემლობა, სულიერი კერპთა ყვანისმცემლობა, რომ შეიძლება საერთოდ ვერ ხედავდე ქანდაკებას, მაგრამ რაღაცისადმი გქონდეს ესეთი მონებრივი დამოკიდებულება. და ეს შეიძლება იყოს მოძღვარი, ეს შეიძლება იყოს რაღაცა ნივთიც კი. აი ეხლა ვისთვისაც ახლა მორფინისტისთვის რომ ნარკოტიკზე არის დამოკიდებული, ის კერპია მისთვის. ყველაფერს წირავს იმის გულისთვის, ქონებას, სახლს, კარს, ყველაფერს წირავს, ხომ? ანუ რა არის კერპთა ყვანისმცემლობა თუ არა ეს? და ესეთივე დამოკიდებულება არ შეიძლება ადამიანს შეექმნას მოძღვართან ურთიერთობა. მოძღვარი რომ უნდა უყვარდეს. ეს აუცილებელი. როგორც სულიერი მამა და მშობელი. ფანატიზმში არ ამაზე არ ვლაპარაკობთ, მაგრამ აი ეს ურთიერთობა, იმიტომაც ვთქვი მე, რომ ძალიან საფრთხილო გახლავთ მეთქი, რომ აი ესეთი საშიშროება ყოველთვის ჩნდება, რომ რაღაცა შეიძლება ვერ დაიჭიროს ადამიანმა ეს ზღვარი ურთიერთობისა, რაღაც ან ძალიან ისე ახლოს მივიდეს მასთან სულიერად, რომ რაღაცნაირად დაემართოს ეს მომენტი, რასაც თქვენ ბრძანებთ, რომ არა მხოლოდ მისი მოძღვარი და იმის იქეთ არ ცნობდეს არავის. მე მგონი ეს უფრო ტაძარში ახლად მისულებს ემართებათ. არა, მე ვერ ახლად მისულებს, მე ჩემი გამოცდილებიდან გეტყვი, რომ ხშირად ხდება, რომ ძალიან ხშირად დადიან და იგივე აი რაც არ ღვევს ხოლმე წესრიგს ტაძარში ამ შემთხვევაში ბოდიში ვხდი აღშფოთებით არ ვიძახი, რომ მართლა რამდენიმე ბარძიმია გამობრძანებული დავუშვათ რა სადღაც მოწირვაა და ერთ მოძღვართან ერთ მოძღვართან დგას 300 ადამიანი და გვერდზე მოძღვარი დგას ბარძიმი და ორი კაცი არ მიდის, იმიტომ რომ უნდა ვეზიარო. გონიათ რომ იმ მოძღვრის ზიარება სხვა მადლი აქვს და ზიარება ერთია ყველა ბარძიმი. ერთია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მოძღვარს ყველას ერთნაირი მადლი აქვს. ასე რომ ეს ხო გეუბნებით, აი იმ ფსიქიკის ბრალი ადამიანის, რომელსაც ზოგს ესეთი სისუსტე ან მიდრეკილება აქვს რაღაცნაირად ესეთი გაკერპებისადმი რაღაცა। ადამიანებისა თუ ნივთებისა თუ სხვა რაღაც მიდრეკილებაა რაღაც ერთგვარი და ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო, იმიტომ რომ ჩვენ ამით იმ მოძღვარსაც ვაბრკოლებთ. და რატო ვაბრკოლებთ გეტყვით, რომ გამუდმებულად საცდურის წინაშე არის მოძღვარი, რომ მას არ ეგონოს საკუთარი თავი, ესე იგი, როგორ ხდება ხოლმე, იცით, რომ რადგანაც ღმერთმა ამდენი რამ მოგანდო, ამდენი ხალხი მოგანდო, შეიძლება რაღაც ერთ დღესაც დაიჯერო, რომ მე აღვასრულებ ამას და მღვდელი კი არ აღასრულებს. ღმერთი აღასრულებს მღვდლის ხელით და ეს შეიძლება მღვდელს დაავიწყდეს. და დაავიწყდეს, იცით, სწორედ ესეთი ხალხის მეშვეობით, რომლებიც ეუბნებიან, რომ მამაო, ესე იგი შენნაირი არავინ არ გვინახავს და შენ ხარ თქვენი ქადაგება. ესეთი გამოთქმა არსებობს, მეფეს ხალხი თამაშობსო და დიახ, აი ხო მართლაც ხო შეიძლება მოისმინოთ, რომ აი თქვენი ქადაგება ესეთია და თქვენი ესე გამორჩეული ხარ თქვენ. ხო და ის რომ ლოცულობთ და რაღაცა ესე ლოცულობთ და აი ეს შეძახილები ძალიან საშიშია, იმიტომ რომ ის მოძღვარი ადამიანია. ნუ ეხლა თუ გამოცდილია ეს მოძღვარი და გავლილი აქვს უკვე ეს ყველაფერი, არაფერი მარტივად მიიღებს ამას, გაიღიმებს და თავს დაუქნებს და არ დაიჯერებს, მაგრამ ძალიან დიდი საცდურია ეს ახლად ნაკურთხი მოძღვრისათვის და ამიტომ თვითონ ადამიანებმაც არ უნდა გარდა იმისა, რომ საკუთარ სულში აქვს პრობლემა, რომ რაღაცა გააკერპა, ესე ვთქვათ, საკუთარ მოძღვართან ურთიერთობა გააკერპა, ამის გარდა თვითონ მოძღვარს უქმნის საშიშროებას იმისას, რომ ადამიანი შეიძლება რაღაცა სხვანაირად დააფიქროს და ამპარტავნებაში ან ხიბლის მდგომარეობაში ჩააგდოს. დასასრულს მინდა კიდე ერთ საკითხს შევეხო. აღვნიშნეთ ჩვენ, რომ მოძღვარი უნდა იყოს ერთი, ეს ერთმნიშვნელოვნად ესეა, თუმცა ეშმაკის მანქანებით შეიძლება მოხდეს, რომ ან მრევლთან მრევლმა ან რაღაც დაბრკოლდეს მოძღვართან მიმართებაში, რაღაცამ დააბრკოლოს, რაღაც დაანახოს ეშმაკმა, ხო, მოძღვარიც ადამიანია. ან თვითონ დაემართოს, რომ ვერ იხსნება რაღაც დაბრკოლება. აი თუ შეიძლება მოძღვრის შეცვლა, იმიტომ რომ დავუშვათ ურთულესად შეიძლება ამ მოძღვართან ვერ იხსნება ადამიანი და როგორ ხდება ეს? რანაირად უნდა მოხდეს, რა ფორმით? დიახ, შეიძლება მოძღვარი რომ შეიცვალოს ადამიანმა, ამაში არავითარი დანაშაული არ არის, უბრალოდ ამას რაღაცა თავისი გარკვეული ფორმა გააჩნია. თუმცა კი ისევ წმინდა წერილიდან ამოვალ, რომ მსგავსი, ვთქვათ, თხრობა არის საქმე მოციქულთა, რომელიც ლუკა მახარებელმა აღწერა, ეს ეხება პავლე მოციქულისა და მარკოს მახარებელის ურთიერთობას. ისინი ერთად იყვნენ, ერთად მოგზაურობდნენ, მაგრამ მარკოზი პავლე და დაიწუნა რაიმეთი რა, ან არ მოეწონა, უბრალოდ რაღაცა რეჟიმს ვერ გაუძლო, დაიღალა და რაღაც ერთ გზაზე აღარ გაყვა, უთხრა რომ მე აღარ ჩემს ძალებს აღემატება ამ გზაზე წამოსვლა და პავლემ დატოვა ის. იქ სადაც იყვნენ და თვითონ წავიდა იმ სხვა ქვეყანაში საქადაგებლად და ამის შემდგომ მარკოზი გადავიდა დაემოწაფა პეტრეს, რომელიც უფრო ისეთი ადამიანი იყო, კლდეს არწმუნოებისა. ხო, მოძღვარი შეიცვალა ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ პავლეს გაუბრაზდა და ხო, კი არ განკვეთა და კი არ უთქვამს, რომ ის არ არის ჭეშმარიტი მოძღვარი და ეს არის ჭეშმარიტი მოძღვარი. უბრალოდ რაღაცნაირად ვერ იტვირთა მან ეს ტვირთი, რა პავლე იყო დაუდგრომელი ადამიანი, გადადიოდა ქალაქიდან ქალაქში და ხან სცემეს ქვით ისე ჩაქოლეს, რომ მკვდარი ეგონათ და მერე წამოდგა ფეხზე ხალხი რო დაიშალა, ნუ უკვე რო დარწმუნდნენ რომ მკვდარია. წარმოიდგინეთ აი ამას ყოველივეს მარკოზი უყურებდა და ხედავდა და თვითონაც განიცდიდა ამ მოკლედ აი ამ მსგავს სატანჯველებს და რაღაცნაირად ეტყობა ადამიანურად განა შეუშინდა სიკვდილს, განა ქრისტე არ უყვარდა. უბრალოდ რაღაცა ადამიანური ძალებით ესე მიიღო და პეტრე მოწაფესთან გადავიდა. ამის გამო არც პავლე გაბრაზებულა, არც პეტრე გაბრაზებულა და ნუ არც მარკოს ქონია თქვათ განცდა რომ ერთი ჭეშმარიტია და მეორე არ არის ჭეშმარიტი. უბრალოდ რაღაცა აღემატებოდა მის ადამიანურ ძალებს. ესე ხდება ჩვენთანაც. თანამედროვე ცხოვრებაშიც ესე არის, რომ მოძღვარი შეიძლება იგივე წეღან რაც ვთქვით, სხვა ქალაქში გადავიდეს და ჩვენ არ შეგვეძლოს გაყოლა მას ეხლა ვერ ყოველ შაბათ კვირას ვერ ჩადიოდი აქედან ვთქვათ გორში ან ნებისმიერ სხვა ქალაქში ლოცვაზე და წირვაზე. ამიტომ შეიძლება სხვა მოძღვართან გადავიდეთ, მაგრამ ფორმა, რაც თქვენ გკითხეთ, როგორი უნდა იყოს ეს ფორმა, უნდა მივიდეს ადამიანი, სასურველია რომ მივიდეს იმ მოძღვართან, ვისთანაც ადრე იყო, აიღოს ლოცვა კურთხევა და მადლობა გადაუხადოს, რომ ამდენი ხნის განმავლობაში ტვირთულობდა ეს ადამიანი მას. და აიღოს ლოცვა კურთხევა და უთხრას, გაახაროს მისი სული, რომ მე ეკლესიას კი არ ვტოვებ, უბრალოდ რადგანაც არ შემიძლია, არ ძალმიც რაღაცა ვთქვათ, თქვენთან ხო რაღაცა მიზეზის გამო და ეს მიზეზი შეიძლება სხვადასხვა იყოს, ამიტომ ლოცვა კურთხევა რომ სხვა მოძღვართან გადავიდეს და სხვასთან თქვას აღსარება და ხო, ეს არანაირი დანაშაული არ არის. პირიქით, ადამიანი სადაც კარგად იქნება სულიერად, სადაც გაიზრდება სულიერად, იქ უნდა იყოს. აუცილებლად იქ უნდა, იმიტომ რომ შეიძლება მოძღვართან მივიდეს და რაღაცა მივიდა ახალია ეს მოძღვარი, ვერ გაიხსნა, ვერ ესაუბრება, რაღაცა შიში აქვს, რაღაცა მკაცრად ეჩვენება და ესეთ მოძღვართან დადიოდეს და ესე ჩაკეტილი იყოს და ესე დარჩეს და სიხარული ვერ მიიღოს მან. ქრისტეს ეკლესიაში ამას არ ჯობია უთხრას ამ მოძღვარს, რომ აი მაპატიეთ შენდობას ვიტყო, მე რაღაცნაირად. ძალიან დიდი მადლობა მამაო საინტერესო საუბრისთვის დაგლოცოთ. ღმერთმა დაგლოცოთ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკონოზი კახაბერ გოგოტიშვილი გახლდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი. განვაგრძობთ გადაცემას.